საქართველოს მეფე გიორგი მეხუთე სამცხეში აღიზარდა მისი ბაბუის ბეკა ჯაყელის კარზე. 1314 წელს დავით მერვისა და ვახტანგ მესამის გარდაცვალების შემდეგ გიორგი მეხუთემ მეფობა მიიღო. Მან დასუსტებული და დაქცეული ქვეყანა ჩაიბარა, ეკონომიურად დაძაბული, პოლიტიკურად დაშლილი და სულიერად დაკნინებული. ქვეყანაში დიდი უსამართლობა სუფევდა. ქართველი დიდებულები მეფის მტკიცე ხელისუფლებას უკვე კარგახანია გადაჩვეულები იყვნენ. მეფე გიორგის რადიკალური ღონისძიებების გატარება მოუხდა. მისი ბრძანებით კახეთში, ცივის მთაზე, სადარბაზოდ მოიწვიეს ურჩი დიდებულები და სიკვდილით დასაჯეს. გიორგიმ ყველანაირად აღკვეთა ოსთა თავდასხმები და გაათავისუფლა ქალაქი გორი. მიუხედავად ამ გატარებული ღონისძიებებისა, ქვეყანა მაინც იმდენად იყო დანაწევრებული, რომ გიორგი მეხუთეს მაინც თბილისის მეფეს უწოდებდნენ. მეფემ თავარ მიზნად ქვეყნის ერთიანობის აღდგენა დაისახა. საკმაოდ წარმატებული იყო მეფის საგარეო პოლიტიკაც. გიორგი მეფე კარგად ხედავდა, რომ მონღოლთა ძლიერება წარსულს ჩაბარდა და მათთან გამკლავება უკვე შეუძლებელი აღარ იყო. თუმცა საჭირო იყო ფრთხილი და გონიერი მოქმედება. გიორგიმ აჯანყებებს ილხანებთან, კერძოდ კი საყაენოს პირველ ემირთან, ჩობან ნოინთან დამეგობრება ამჯობინა, რომელიც ყაენის ცირეწლოვნობის გამო თავად მართავდა სახელმწიფოს. გიორგიმ მისგან უფლება მიიღო თავად აეკრიფა ხარკი, რამაც მნიშვნელოვნად გააძლიერა ქვეყნის ეკონომიკა. მეფემ საკუთარი ვერცხლის ფულიც კი მოჭრა, რომელსაც გიორგაული თეთრი უწოდა. ჩობან ნოინიც თავის მხრივ დაინტერესებული იყო გიორგი მეხუთესთან კარგი ურთიერთობით, რადგან საჭიროების შემთხვევაში მისგან სამხედრო დახმარების მიღების იმედი ჰქონდა. ამ შანსს კი ხელიდან არ უშვებდა. გიორგი ბრწყინვალეს მოღვაწეობაში მაინც მის უმთავრეს მიღწევად ის ითვლება, რომ მან იარაღი აღმართა მონღოლთა წინააღმდეგ. მისი ეს შემართება და მონდომება უშედეგოდ არ დასრულებულა. მისი მეთაურობით ქართველებმა 1325 წელს მონღოლთა ასწლოვანი ბატონობა დაამხეს. ეს თარიღი ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს თარიღად ითვლება საქართველოს ისტორიაში. მონღოლთა ბატონობაში მყოფ სახელმწიფოდან საქართველო გიორგი ბრწყინვალეს მეთაურობით პირველი იყო, ვინც ასე წარმატებულად დააღწია თავი მათი ბატონობის მძიმე უღელს, რის გამოც მეფე გიორგი მსოფლიო გმირადაც იქცა. გიორგი მეფის სურვილი აღედგინა დავითისა და თამარის დროინდელი საქართველო რეალობად იქცა. მეფე 1346 წელს გარდაიცვალა. ის გელათის საკათედრო ტაძარში დაკრძალეს. ქართველმა ხალხმა გიორგი მეფეს მისი დამსახურებისა და ღვაწლის გამო ბრწყინვალე უწოდა.